ყველამ ვიცით და ამის შესახებ ცოტა ხნის წინაც ვისაუბრეთ, რომ საახდგომო კერძები განსაკუთრებულად ნოყიერი, კალორიული და ერთ-ერთი რთულად გადასამუშავებელია ჩვენი ორგანიზმისთვის, განსაკუთრებით მარხვის შემდეგ. თუმცა ისინიც კი, ვინც მარხვას არ ინახავს აღდგომის შემდგომ, მაინც უჩივიან გარკვეულ დისკომფორტს, რაც არ უნდა ახალგაზრდა იყოს ორგანიზმი. შევთანხმდეთ, რომ პასკა, ლორი, კვერცხი და მსგავსი პროდუქტების მონელება საჭმლის მონელებელ სისტემას ცდილობთ, რომ თქვათ, უჭირს. განსაკუთრებით იცვლება მეტაბოლიზმი და საჭმლის მონელებელი სისტემის მუშაობა 60 წლის შემდეგ, ისევე როგორც ვთქვათ, ჩვენს კანს ეტყობა წლები, ან ჩვენ თმას, ასევე იცვლება ყველაფერი ჩვენს ორგანიზმში. ზოგადად საჭმლის მონელებელ სისტემაში სიბერე პირიზღვიდან იწყება, მცირდება სანერწყვე ჯირკვლების მასა, ქვეითდება მათი დამცავი ფუნქცია, უარესდება კუჭის მუშაობა, მას უზნელდება ვიტამინების, კალციუმის, ფოსფორის და ამინომჟავების ათვისება, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და მეთანხმებით. ქვეითდება ასევე კუჭქვეშა ჯირკვლის ფუნქცია, ნაწლავთა პერისტალტიკა, სუსტება საკვების მონელებისა და ათვისების პროცესები. მოკლედ, არა მხოლოდ 60 ზემოთ, არამედ ახალგაზრდებშიც კი მინდა გითხრათ, რომ კი, ეს შეიძლება არიჩენს თავს იმ თავითვე, მაგრამ ეს ყველაფერი აკუმულირდება, არასწორი და ძალიან ისეთი ნოყიერი ყובה, რამაც შეიძლება ასაკთან ერთად გარკვეული პრობლემები გამოიწვიოს. მოკლედ, პროფესიონალი მინდა მოვიწვიო ახლა ჩვენთან სტუდიაში, რომელიც ამ თემებზე გვესაუბრება, ექიმი ენდოკრინოლოგი თამარ ზერეკიძეა დღეს ჩვენი სტუმარი და ჩვენ მოვისმენთ ახლა მისგან რჩევებს, თუ როგორ უნდა მოიქცეთ აი ამ ერთი კვირის განმავლობაში, რომელიც ჯერ კიდე გრძელდება. მოკლედ, გადავაგორეთ, ჩვენ წინაპრებში ვისაუბრეთ თამართან ერთად, როგორ უნდა შევხედოთ რაღაცები, რაღაცები არ დაგიჯერეთ? გადავაჩიეთ. ციტრარი არ დაგიჯერეთ, მაგრამ ჯერჯერობით გაგანანდა. რამე ძილამი ჯავა. ციტრა არის, იმიტომ რომ ეს გამონაკლისი პერიოდი არის და თუ ესე იშვიათად გრძელდება, მაშინ არ არის პრობლემა, მაგრამ როდესაც ხშირი ხასიათი აქვს, როგორც თქვენ ახსენეთ, მაშინ ეს ყველაფერი დახსასმევს ორგანიზმს. და შესაბამისად ძალიან ცუდად აისახება ახლო პერიოდში. ვერავინ ვერ აკავშირებს საბოლოო ჯამში, რომ ეს შეიძლება კვების გამო იყოს, მაგრამ მართლაც ძალიან ცუდი ზეგავლენა აქვს ამ არასწორ არაჯანს ახყვებას, თუ ეს მუდმივი ხასიათით არის ორგანიზმზე და უკვე მერე აი 60-ის. კარგი, თამარ, მინიმუმ ახლა ერთი კვირა შევთანხმდეთ, რომ ეს დღეები გრძელდება, ხო? ანუ მინიმუმ ერთი კვირა, პასკა, კვერცხი, ლორი, ეს იქნება აქტუალური. როგორ მოიქცეთ, როგორ დავიცვათ თავი განსაკუთრებით ის, ვინც 60 პლუსია? ალბათ დროზე უნდა დაუბრუნდეთ ზომიერ კვებას, რეჟიმულ კვებას და ისეთ კვებას, რომელიც იქნება დაბალანსებული და ყველა იმ აუცილებელ კომპონენტს შეიცავს, რომელიც ორგანიზმისთვის არის ესოდენ მნიშვნელოვანი. ეს არის ხილი, ეს არის ბოსტნეული. აი, როგორ რაღაც გავაკეთოთ, იცი, რა თქმა უნდა, ყველა ასაკის ადამიანი გვიყურებს, ხო? ეხა მაგრამ რუბრიკა არის 60 წლის ზემოთ, ხო? მოდი განვიჩნოთ, რა შეიძლება დაუშვათ ამოიღონ რაციონიდან ახალგაზრდებმა და განსაკუთრებით ვინც 60 წელს ზემოთ არის. ანუ რომ როდის როდესაც ამ ერთ კვირას გადავიდეთ. ესე იგი, როდესაც ეს ერთი კვირა გადაივლის, მაშინვე უნდა ამოვიღოთ ცხიმიანი საკვები, ხორცი, ესეთი ზღორის ხორცი იქნება, თუ ცხრის ხორცი ნებისმიერი და უნდა გადავიდეთ შედარებით მსუბუქ საკვებზე, მსუბუქ, თქვათ, ცხოველური ცილისწყაროზე, როგორიც არის მაგალითად თევზი. შეიძლება რძის პროდუქტების მიღებაც, ან ქათმის ხორცი ისიც ზომიერების ფარგლებში. აუცილებლად შემოვიტანოთ უხვად ბოსტნეული ხილი და ну, როგორც თქვით, ეს დისკუსია. მაგრამ აუცილებლად უნდა გითხოთ განსაკუთრებით ბებიებს და ბაბოებს, ну, ამ შემთხვევაში ჩემი პრაქტიკიდან გამომდინარე, რომ განსაკუთრებით უყურეთ ხოლმე კბილეული, გემრიელი საჭმელის და განსაკუთრებით უჭირთ ბავშვების მსგავსად უარის კმა რაღაცა პროდუქტზე. აი, თქვათ, მიიღეს ეს საკვები, ხო? მერე რა შეგვიძლია, რომ თან აი მიიღების პროცესში, თუნდაც ამ ერთი კვირის განმავლობაში ამ ადამიანებმა, ვინც 60 წელს უკვე გადასდა, მიახმარონ, ასე ვთქვათ. აი, თუ არსებობს რამე მედიკამენტური, თქვათ, შემადგენლობა ან ასე შემდეგ, რა შეიძლება რომ მათ გაუადვილდეთ უბრალოდ კუჭის სისტემას? ყველა ორგანო იწყებს დაბერებას გარკვეულ ასაკში და კუჭნაწლავით იწყებს დაბერებას და ეს არის 60 წელი ზუსტად, რომ
როდესაც კურნაცვლა ვიწყებს დაბერებას. შესაბამისად, ძალიან სწორად ახსენეთ, რომ სხვადასხვა მიკროელემენტების და ვიტამინების შეწოვა არ ხდება ისე აქტიურად. ამიტომ ნებისმიერი ეს საკვები, მძიმე საკვები იქნება თუ ეს დღესასწაულოს უფრო, ეს მოქმედებს კურნაცვლაზე. ამიტომ ძალიან სწორი არის, რომ მივახმაროთ სხვადასხვა სახის ფერმენტები ამ კონკრეტულ ისეთი სადღესასწაულო დღეებში. თორე რაც შეეხება ის პრობიოტიკები და პრებიოტიკები, რომელიც კურნაწლავის ნორმალურ ფუნქციონირებას ხელს შეუწყობს, ეს პერიოდულად 60 გადაცილებულმა ადამიანმა აუცილებლად უნდა ჩართოს თავის. თამარ, ერთხელ კითხეთ და კიდე შეგეკითხებით. თვითნებურად. თვითნებურად მივიღოთ თუ მაინც გავიაროთ კონსულტაცია ექიმთან, რა ფერმენტი ავიღოთ, რა პრებიოტიკი მივიღოთ? როდესაც ყველა ვერ ახერხებს ექიმთან მისვლას, ჯობია რომ აი ესეთ დღეებში, დატვირთულ დღეებში ჩვენ თვითონვე არახანგრძლივი პერიოდის მანძილზე, სადაც ერთი კვირის 10 დღის მანძილზე. და რაც შეეხება პრობიოტიკების და პრებიოტიკების ნაკრებს, კარგი ხარისხის ნორმალური მწარმოებლის შეიძლება მიიღოს ადამიანმა თვითნებურადაც, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის, მით უმეტეს როგორც თქვით 60 გადაცილებულის. ესე იგი ახალგაზრდა ვინც ანტიბიოტიკი ზიღებს, ეთყვაზე ვიძახით იმას ექიმი ისედაც უნიშნავს, ვთქვათ ამ ნაკრებს რომ კურნატლა მოიწეს რიგოს, მაგრამ ხანდაზმული რომელიც არ მიდის ექიმთან, ხშირ შემთხვევაში რჩება ხოლმე ამის გარეშე და ზუსტად აქედან მოდის მეორე რომ სხვადასხვა მიკროელემენტები, ვიტამინები არიწოვება და შემდგომში უწევს ძალიან ბევრი აბების ყლაპა და პრებიოტიკების მიღება პირდაპირ პროპორციულია ვიტამინების და მიკროელემენტების შეწოვის ხარისხთან. აუმჯობესებს, მაგრამ და პრებიოტიკი რა არის, ვერ გავიგე. პრებიოტიკი და პრობიოტიკი, ანუ არის ესეთი ნაკრები, რომელიც ბუნებრივად გვაქვს, არა თქმა უნდა, ბუნებრივად გვაქვს ორგანიზმში და ის უწყობს კურნაწლავის ნორმალურ ფუნქციონირებას ხელს. ანუ ფლორას აღადგენს. კარგი ფლორა არის, კარგი და ცუდი ბაქტერიები და ანუ კარგი ბაქტერიებს უწყობს ხელს, რომ გამრავლდეს და მეგობარი ბაქტერიები და პირიქით ცუც თრგუნავს. მოსასწრება ძალიან მარტივია, მაგრამ პრაქტიკულად ამისი განხორციელება ცოტა რთულია. დაუშვა წაგძლია სულმა და მივიღეთ ის, რაც ზეც გვეუბნებით, რომ არ უნდა მივიღოთ. დაუშვათ მივიღეთ, რას ვაკეთებთ მე? არის და ფიზიკური აქტივობები დაუშვათ? ესეც გასამიჯნი ალბათ ასაკის მიხედვით. როდესაც ახალგაზრდა არის ადამიანი, მან შეიძლება ვთქვათ რაღაცა ცოტა უფრო მეტად არ მიიღოს საკვები, უფრო მეტად შეზღუდოს ვთქვათ კვება და უფრო მეტად იაროს და ფიზიკურად დაიტვირთოს. მაგრამ როდესაც ეხება ეს ადამიანს, ვისაც ვინც შედის ასაკში და ვინც ხანდაზმული არის, მას უჭირს ესეთი ფიზიკური აქტივობები, მაგრამ მასაც უნდა ურჩიოთ, რომ ცოტა უფრო მეტი იმოძრაოს და რაც მთავარი არის, უნდა მაქსიმალურად შეზღუდოს ის საკვები, რომელიც ამ ხნის მანძილზე თავს უარს ვერეუნებოდა და იყო. თამარ, სითხის მიღებასთან დაკავშირებით რა რჩევები გაქვთ? სითხე აუცილებელია ნებისმიერ დროს, ნებისმიერი ასაკისთვის და ოღონდ ეს რაც ესეც დამოკიდებულია რა თქმა უნდა, სუფთა წყალი ყველაზე მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ ხალხს გონია, რომ თქვა ყავას რო იღებს, ჩაის რო იღებს, წვენებს რო იღებს, ეს სითხეში შედის. სუფთა წყალი არის სითხე, რომელიც აუცილებლად ვაგრძელებ ოთარის შეკითხვა სასმელთან დაკავშირებით. სადღესასწაულო სუფრას ასევე ახლოს ხოლმე ხშირ შემთხვევაში გაზიანი სასმელი და 60 პლუს ადამიანებს განსაკუთრებით უყვართ ეს გაზირებული სასმელი, მით უმეტეს ხშირ შემთხვევაში ტკბილი. აი ეს რამდენად საზიანოა და ამას როგორ შეგვიძლია რომ მივხედოთ? სედმენტი რა თქმა უნდა ესეც საზიანოა და ჯობია რომ როდესაც დამთავრდება ეს დღეები აღარ ალკოჰოლი ვიწყობს მონელებაში ხელს. ეს მეგონი ზომიერად რა თქმა უნდა ერთი ჩიქა შეიძლება, კი რა თქმა უნდა, მოდი თქვა. კი და ერთი ჩიქა რა თქმა უნდა შეიძლება და იქ არის თქვა მამაკაცისთვის ორი ჩიქაც შეიძლება ლება ქალისთვის ერთი ჭიქა, მაგრამ ისე არ უნდა იყოს, რომ შეაგროვონ და მე ერთ ბაშად 1 ლიტრი არა. არავითარ შემთხვევაში ბევრი ყველაფერი საზიანო არის ორგანიზმის. ამიტომ ალბათ ყველაზე სადაც 2 კოტხი. არა, არა. კიდევ ერთი რაზეც მინდა რომ იმას გავამახვილო ყურადღება, რომ ძირითადად 60 გადაცილებულ ადამიანს უკვე ბევრი პრობლემები აქვს ჯანმრთელობის. იქ ვთქვათ შაქრიანი დიაბეტი არის, არის ჰიპერტონული დაავადება, კუზისძახთა დაავადება კი და შესაბამისად ამ ხალხმა უკვე იცის როგორ უნდა ეს როგორ უნდა იყვებოს და რაც მთავარია აი სირაქლემის პოზიცია არ უნდა დაიჭირონ, არ უნდა გააკეთონ ის რომ თქვა რაღაცა ეს დღეები ყურადღებას უცებ ვიტყვი დრო არა გვაქვს ეს შეგროვებაზე გამახსენ და ჩემი ერთი მეგობარი დიეტაზე იყო და ნუ რაღაც ულუფა ეკუთვნოდა საუზმეზე, სადილზე და ვახშამზე და მე ოკაცო საღამოს ფშივდებაო და ყველაფერს ერთად ჭამდა. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. ეს არ უნდა იყოს, რა თქმა უნდა. თამარ ზერეკიძე, ექიმი ენდოკრინოლოგი იყო ჩვენი სტუმარი, ასეთი იყო დღეს რუბრიკა 60 პლუსი, რომელსაც ლიბერტი წარმოგიდგენთ.
რუბრიკას წარმოგიდგენთ Liberty. ბანკი ყველგან და ყველასთვის.